გორის დილა ეროვნული ლიგის 2021 წლის სეზონის მეორე ტურის შედეგებით ცხრილის ლიდერია. გუნდმა მიმდინარე სეზონში ორი წარმატებული შეხვედრა ჩაატარა და 6 ქულით სიის პირველ ადგილს იკავებს. დილამ პირველ მატჩზე მეტოქეს საკუთარ მოედანზე უმასპინძლა და ანგარიში თავის სასარგებლო 1-0 დაასრულა. ბოლო შეხვედრაზე გორის დილა სამტრედიასთან სტუმრის რანგში წარსდგა და მეტოქე 2-0 დაამარცხა. ეროვნული ლიგის ჩემპიონატის მესამე ტურის შეხვედრას დილა 10 მარტს ლოკომოტივთან გამართავს. მატჩი გორში თენგიზ ბურჯანაძის სახელობის სტადიონზე საღამოს 7 საათზე დაიწყება. გულშემატკივრებს სტადიონზე დასწრება COVID პანდემიის გამო ისევ შეზღუდული აქვთ. ჩემპიონატი დაიწყო 28-ში. 28-ში ჩვენ გახსნა გვქონდა ქობულეთის შუქურასთან, რომელი თამაშიც წარმატები დავამთავრეთ და მოვიგეთ 1-0. კაპანაძის ერთადერთი გოლის წყალობით თვითონ თამაში ხარისხით კმაყოფილები ვართ, ნორმალური თამაში იყო და ვფიქრობ მომავალში უფრო უკეთესი იქნება. შემდეგ გავედით სამტრედიაში, ადგილობრივ სამტრედიასთან მქონდა თამაში და იქაც წარმატებით ვიესპარეზეთ, მოვიგეთ 2-0 ღუდუშაური და ბღრიძის გოლებით და ხარისხი იქ უკვე უკეთესი იყო. გვექნება თამაში ლოკომოტივთან, ეხლა მომდევნო მესამე ტური გვაქვს თამაში ლოკომოტივთან და ვეცდებით წარმატებით დავასრულოთ. ამჟამად მიმყოფებით ცხრილის პირველ ადგილზე და მომავალშიც ვფიქრობ, რომ დავიკავებთ სადღაც ერთი სიტყვით ევროზონაში გვინდა რომ მოხვდეთ და ამისთვის ყველა ღონეს და ყველა ძალას ვიხმართ.